საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის საგამოფენო დარბაზში სანოტო კრებულის აჭარული ხალხური სიმღერებისა და ოთხდისკიანი ალბომის აჭარული ტრადიციული მუსიკის წარდგენა გაიმართა. სანოტო კრებული 45 აჭარულ ხალხურ სიმღერას მოიცავს. აჭარული ტრადიციული მუსიკის ოთხდისკიან აუდიო ალბომში კი შესულია თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის საექსპედიციო ჩანაწერები, ასევე ფოლკლორული ანსამბლების მიერ შესრულებული აჭარული სიმღერების ნიმუშები. ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან მრავალფეროვანი მასალა არის ამ კრებულებში წარმოდგენილი. დიდი ნაწილი ამ მასალის პირველად ქვეყნდება, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის და რა თქმა უნდა, მთელი ეს პროექტი ორიენტირებული არის ამ შემთხვევაში აჭარული ფოლკლორის გადარჩენაზე და პოპულარიზაციაზე. ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ მთლიანად რეგიონთან, მის ხელმძღვანელობასთან, ისინი ყველა მუნიციპალიტეტი მხარში გვიდგას, ეხლა სულ ცოტა ხანში ხსნით სალოტბარო სკოლებს და შეიძლება ითქვას, რომ ფოლკლორული მიმართულებით აჭარა ძალიან აქტიურია.